კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პარტიებს ანგარიშები შესაძლოა 4 ივლისს დაუყადაღონ. Სწორედ ამ დღეს ეწურებათ პარტიებს ჯარიმის გადახდის ვადა, რომელიც მათ კონტროლის პალატის ოქმის საფუძველზე საქალაქო სასამართლომ დააკისრა. სააპელაციო სასამართლომ ეს გადაწყვეტილება დღეს ძალაში დატოვა. კონტროლის პალატის დასკვნის მიხედვით შეპეს მენეჯმენტ სერვისმა საკუთარი სახსრები დაიქირავა და 476614 ლარის სარემონტო სამუშაოები ჩაატარა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში არსებულ კოალიცია ქართული ოცნების საოფისე ფარცებში. კონტროლის პალატის მოთხოვნის საფუძველზე სასამართლომ უკანონოდ შეპეს მენეჯმენტ სერვისის მიერ პოლიტიკური სუბიექტების სასარგებლოდ განხორციელებული უსასყიდლო მომსახურება. ჩვენ ძალიან მყარი არგუმენტები ჰქონდა იმისათვის, რომ სააპელაციო სასამართლოს გაეოქმებინა პირველ ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება, მიუთითეთ რა იმ გარემოებაზე, რომ საქმეში არ არსებობდა მტკიცებულებები, რომლებიცაც შეიძლებოდა დადასტურებულიყო ის განცხადებები, რომლებსაც აკეთებდა კონტროლის პალატა, მაგრამ საქართველოში არ არსებობს დამოუკიდებელი სასამართლო.